ახალი ეტაპი საქართველოს ციფრული განვითარების მიმართულებით, რომელიც ქვეყანაში ინოვაციური ტექნოლოგიების დანერგვას და გამოყენებას აფართოებს. ასევე ქმნის ახალ შესაძლებლობებს ბიზნესისთვის, რაც გააუმჯობესებს მომხმარებლებისთვის შეთავაზებულ მომსახურებას. სილკნეტი და კომპანია Orange პარტნიორობის ახალ ეტაპზე გადავიდნენ, შედეგად სილკნეტის შვილობილ კომპანია SilkCloud-სა და ევროპული სატელეკომუნიკაციო ლიდერის Orange Polska-ს შვილობილი კომპანია Integrated Solutions შორის თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. თანამშრომლობა ადგილობრივ ბაზარზე მსოფლიო დონის ციფრულ გადაწყვეტილებებს შესთავაზებს თანამშრომლობის ფარგლებში, რაც რეგიონში საქართველოს როგორც სწრაფად განვითარებადი ტექნოლოგიური ცენტრის პოზიციას გააძლიერებს. გარდა ამისა, სილკნეტი გეგმავს სერტიფიცირებული მესამე დონის მონაცემთა ცენტრის დანერგვას საქართველოში, რომელზეც მუშაობა აქტიურად მიმდინარეობს და კომპანიის დირექტორის განცხადებით ამ წლის ბოლოს დასრულდება. ეს არის ახალი პროდუქტები, რომელიც პრაქტიკულად კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არ არის სატელეკომუნიკაციო პროდუქტები. ეს არის დაცვითი მიმართულების პროდუქტები, ასევე არის ეს ღრუბლოვანი სხვა მიმართულების პროდუქტები და მე ვფიქრობ, რომ პოლონური მხარე, ეს არის Orange Polska's Integrated Solution-ი, ეს არის შვილობილი კომპანია, რომლებსაც რამოდენიმე წლიანი საკმაოდ დიდხნიანი გამოცდილება აქვთ ამ მიმართულებით. მათთან ერთად მუშაობა ბევრად უფრო სწრაფად წაგვწევს წინ. ყველაზე მთავარი, მე ესე ვფიქრობ, მათთან ერთად ეს არის უმაღლესი დონის მესამე კატეგორიის, მესამე დონის დატა ცენტრი. ICT integrator in Poland. Integrated Solutions-ი პოლონეთის მესამე უდიდესი ტექნოლოგიური ინტეგრატორია. ჩვენ დიდი ისტორია გვაქვს ისეთ დარგებში პროექტების განხორციელებაში, როგორიცაა კიბერუსაფრთხოების, სატელეკომუნიკაციო და საინფორმაციო ტექნოლოგიების, ღრუბლოვანი ტექნოლოგიების მიმართულება. მოხარული ვარ, რომ Silk Cloud-თან ვითანამშრომლებთ და კომპანიას წარმატების მიღწევაში დავეხმარებით. ჩვენი სტრატეგიის და ხედვის ნაწილია გავაზიაროთ გამოცდილება და ცოდნა საერთაშორისო დონეზე. ასევე უცხოელ პარტნიორებთან ერთად განვახორციელოთ პროექტი. იმედი მაქვს, რომ Silk Cloud-ი ისეთივე კომერციულ წარმატებას მიაღწევს ICT სფეროში საქართველოს ბაზარზე, როგორც ეს Integrated Solution-მა პოლონეთში მოიპოვა. არ შევცდები თუ ვიტყვი, რომ ესეთი სახის პარტნიორობა, როგორც ჩვენ გავაფორმეთ დღეს Integrated Solution-თან, არის უნიკალური სახის პარტნიორობა. ის არ გულისხმობს პროდუქტების გადაყიდვას ან ასე ვთქვათ, სტანდარტულ reseller პარტნიორობას, ეს არის გაცილებით ღრმა და ყოვლისმომცველი პარტნიორობა, რომელიც საშუალებას მოგვცემს ქართულ ბაზარზე შემოვიტანოთ მაქსიმალურად ინოვაციური პროდუქტები და ამავდროულად ის მეთოდოლოგია და მეთოდები, თუ როგორ უნდა მივიტანოთ ყველაზე ეფექტურად ეს პროდუქტები ჩვენ საბოლოო მომხმარებლებამდე. რაც ბუნებრივია ამ ყველაფრის ფონზე ჩვენი მომხმარებლის, ასე ვთქვათ, ბიზნესის დაცულობას და მის ეფექტურობას აამაღლებს.